Ჭავჭავაძის 60 ნომერში ყოფილ წყალთა მეურნეობის ინსტიტუტთან გამწვანების სამსახურის თანამშრომლებმა ხეების მოჭრა დაიწყო. თბილისის მერის მოადრილის განცხადებით, ჭავჭავაძეზე გამწვანების სამსახური ხეებს მხოლოდ ბელავს. შენობა, რომელიც ჩეპესე კოლოსის დაკვეთით რესტავრირდება, მომავალში სავაჭრო ცენტრის ფუნქციაში ასრულებს. მანამდე კი ტერიტორიიდან, რომელიც ამ უბნელების დასვენების ადგილი იყო, დილიდან მოჭრილი ხეების დატანა დაიწყეს. რა თქმა უნდა, ცუდია, ახლა მე აქ დავიბადე და აქ გავიზარდე და ძალიან კარგი ბაღი იყო, აქ ყოველთვის შემოვდიოდით ხოლმე და. რა გითხრა? უშუალო კორუფციული დაინტერესებით იჩეხება 10ჯერ მეტი ტყე, 10ჯერ მეტი ბაღი, 10ჯერ მეტი პარკი თბილისის ტერიტორიაზე და ამეთი უდიდესი ზიანი ადგება არა მხოლოდ ჩვენს სულს, არამედ ჩვენს ფიზიკურ არსებობას. ვიდეიდან ერთ-ერთი უმთავრესი მიზეზი სიმსივნური დაავადების მაჩვენებლის მატებისა ქალაქში არის სწორედ ბაღ-პარკების შეხვა, ისეთი მოვლენები, როგორც ამ შემთხვევაში არის სახეზე.